ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდი მალე ახალ საგრანტო კონკურსს გამოაცხადებს. ადამიანის უფლებები, გარემოს დაცვა, საერთაშორისო ურთიერთობები, კულტურული და საგანმანათლებლო პროექტები. ეს ის მთავარი თემებია, რომლებზეც ახალგაზრდულმა ორგანიზაციებმა საკუთარი პროგრამები უნდა წარადგინონ. როგორც ფონდის ხელმძღვანელობა განმარტავს, კონკურსის მთავარი იდეა საინტერესო პროექტების დაფინანსება და ასეულობით ახალგაზრდის დასაქმებაა. 4-ზე უნივერსალური პროექტები შეუძლიათ შემოიტანონ და ეს ძირითადად უნდა ახალგაზრდა ორგანიზაციის განვითარებას და მათ მაქსიმალურად ჩართვას სამოქალაქო საზოგადოების ცხოვრებაში უნდა ემსახურებოდეს. საგრანტო კონკურსში გამარჯვებულები კენჭისყრის წესით გამოვლინდებიან. მათ საგანგებოდ შერჩეული კომისია შეაფასებს. როგორც ფონდში განმარტავენ, ნებისმიერ პროექტს აქვს შანსი გაიმარჯვოს. პრიორიტეტები კი ასეთია. ჩვენ ვფიქრობთ იმას, რომ პირველ რიგში აუცილებელია გავითვალისწინოთ ის ინიციატივები, რომლებიც ერთის მხრივ კოალიციურ რეჟიმში შემოვა და თანადაფინანსებით ფონდმა შეუძლია უზრუნველყოს დაფინანსება და ამავე დროს ის ორგანიზაციები, რომლებიც არიან დამწყები, არ აქვთ გამოცდილება და სურთ, რომ თავის წვლილი შეიტანონ სამოქალაქო საზოგადოების ფორმირებაში და განვითარებაში. ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის მიერ გამოცხადებულ კონკურსში მონაწილეობის უფლება აქვთ იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომელთა წევრები 26 წლამდე ასაკის ახალგაზრდები არიან. არაკომერციული გაერთიანებები უპირველეს ყოვლისა თავად ფონდის რეესტრში უნდა დარეგისტრირდნენ, საკუთარი პროექტი კი ონლაინ რეჟიმში უნდა დააფიქსირონ. როგორც ფონდის დირექტორი ირაკლი ჟორჟოლიანი განმარტავს, კონკურსში მონაწილეობის წინაპირობა მომავალში შესაძლოა უფრო გამარტივდეს. ამ ეტაპზე ჩვენი საგრანტო კონკურსი ტარდება ძველი წესით, თუმცა უმოკლეს ვადაში შევა საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც ითვალისწინებს რეესტრში რეგისტრაციის გაუქმებას, ეს ერთი, ხოლო მეორე ასევე მნიშვნელოვანი ის გარემოებაც, რომ კერძო ინდივიდუალურ პირებსაც შეიძლება შემოიტანონ პროექტები. ამ ეტაპისთვის, რა თქმა უნდა, ძირითადად ახალგაზრდა ორგანიზაციებზე იქნება სწორება, რომელიც რეესტრში იქნებიან დარეგისტრირებული. საგრანტო კონკურსში მონაწილეობის მიღება საქართველოს სხვადასხვა კუთხის წარმომადგენლებსაც შეუძლიათ, როგორც ფონდში განმარტავენ, განსაკუთრებული ყურადღებით განიხილება ის პროექტები, რომლებიც რეგიონების განვითარებასა და ახალგაზრდობის ინტერესის ამაღლებას ისახავს მიზნად. რეგიონებზე იქნება განსაკუთრებული აქცენტები. ჩვენ ჩავატარებთ სანამ საგრანტო კონკურსის გამოცხადებიდან დასრულებამდე ჩვენ ჩავატარებთ საინფორმაციო კამპანიებს იმისათვის, რომ აბსოლუტურად ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას დაინტერესებულ სუბიექტს კონდეს საშუალება პირველ რიგში ინფორმაციის წვდომაზე, ინფორმაცია მივიდეს აბსოლუტურად ყველა რეგიონში და შემდგომ ამისა მათ სურვილის შემთხვევაში უკვე მიიღონ ამ საგრანტო კონკურსში მონაწილეობას. ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდი უკვე 13 წელია, რაც ფუნქციონირებს. მისი მთავარი საქმიანობა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს მიერ განსაზღვრული პრიორიტეტების გათვალისწინებით შექმნილი პროექტების დაფინანსებაა. როგორც ფონდის თანამშრომლები ამბობენ, მათი მთავარი მიზანია ახალგაზრდული ორგანიზაციების ჩამოყალიბება და მათი განვითარების ხელშეწყობა.